ქუთაისში ძეგლების ნაწილზე საინფორმაციო დაფები განთავსებული არ არის, არც ქართულად და არც ლათინურად. აღნიშნული პრობლემა ქალაქში დიდი ხანია არსებობს და როგორც ადგილობრივებისთვის, ისე ტურისტებისთვის მათი ამოცნობა შეუძლებელია. აღსანიშნავია, რომ არსებულ პრობლემას ქალაქის თვითმმართველობისგან რეაგირება მოჰყვა. სამუშაოების შესასრულებლად 5667 ლარის ღირებულების ტენდერი არის გამოცხადებული. სატენდერო დოკუმენტაციის მიხედვით მიმწოდებელმა ქალაქში 9 მემორიალური დაფის მოწყობა უნდა განახორციელოს, ხოლო დაფებზე განთავსებული ტექსტის მიწოდება შემსყიდველის მიერ მოხდება. ამ ეტაპზე ჩვენ გამოვაცხადეთ 9 მემორიალურ დაფაზე ტენდერი დასამზადებლად და შესაბამისად პატრიოტების კომისიის მიერ მიღებული რეკომენდაციის საფუძველზე გარკვეული პიროვნებების შესახებ გაკეთდება მემორიალური დაფა. ზოგიერთ შემთხვევაში მათ საცხოვრებელ ბინებზე, სადაც ცხოვრობდა და მოღვაწეობდნენ ეს პიროვნებები და არის რამდენიმე დანიშნულების ობიექტი, სადაც ცნობილი ადამიანები, ის სახელობის მემორიალური დაფა გაიცა რეკომენდაცია დასამზადებლად. კომპანია, რომელიც ამ ტენდერში გაიმარჯვებს, შესაბამის პირობები არ დასახულა, გაითვალისწინა შესაბამის ესკიზური მონაცემები, რომლებსაც იძლევა ქალაქის არქიტექტურის სამსახური ზომის, ფერისა და ქვის ხარისხის შესახებ. აი ეს პირობებია ჩადებული და ისე რომ თვითონ მემორიალურ დაფაზე დაეტიოს მიცემული სიტყვათა რაოდენობა და შესაბამისი მოცულობისა და სიდიდის მემორიალური დაფის თაობაზე ეს პირობებია გასათვალისწინებელი. სატენდერო წინადადების მიღება 1 ნოემბერს იწყება და 6 ნოემბერს მთავრდება. გახდება თუ არა უახლოეს მომავალში კვლავ გარჩევის საკითხი, უსტატუსო ძეგლები ამას დრო გვიჩვენებს. მეგი ზოსიაშვილი, ტელეკომპანია მეგატივისთვის.